조지아 교통의 요지, 수도 트빌리시에서 여행을 시작한다. 과거 자유 수호를 위해 시민들로 가득했던 자유광장은 현재 벼룩시장으로 활기를 띈다. 오래된 골동품부터 공예품, 생활용품까지 다양한 물건들을 만날 수 있다. 트빌리시는 시내를 가로지르는 무츠바리 강을 사이에 두고 신시가지와 구시가지로 나뉜다. 관광객과 현지인이 뒤섞여 늘 붐비는 곳, 바로 케이블카 탑승장이다. 트빌리시 전경을 한눈에 볼 수 있어 꼭 들러야 하는 곳 중 하나라고 한다. 언덕에 도착하자마자 나를 맞이해주는 건 다름 아닌 음악이다. Hello, South Korea. Georgian Tbilisi Narikala. 따뜻하다는 뜻을 가진 도시의 이름답게 방문객을 맞아주는 사람들의 환대에 마음까지 따뜻해지는 기분이다. Hello, Narikalis ძველი კედელია. ისტორიული ეს არის ფასეულობა. დანარჩენი ახლა ესაც დიდებული ძეგლი გვაქვს, ქართლის დედა. 성벽을 걷다 보니 거대한 성체가 모습을 드러낸다. 조지아는 6세기부터 페르시아, 아랍 등에게 차례로 점령당한 뒤 몽골과 이란, 러시아와 소련의 지배까지 받았다. 위태로운 역사 속에서 치열하게 얻어낸 자유. 이 철옹성 같은 요새 위에서 평화로운 트빌리시를 눈에 담아본다. Very, very impressive place. We did not expect it to be so beautiful, I think. Kind of people, kind of religions, buildings. It's very eclectic. The city Tbilisi looks really eclectic. 조지아는 지리적으로 유럽과 아시아, 중동과 이란 사이에 있어 수많은 침략을 경험했지만 마침내 1991년 독립에 성공했다. 도시의 주인이 여러 차례 바뀌고 지진에 흔들리며 여기저기 허물어지기도 했지만 요새는 지금도 굳건히 그 자리를 지키고 있다. 요새와 연결된 언덕 꼭대기에는 조지아의 어머니상이 시내를 내려다보고 있는데 그 모습이 조금 특이하다. 한 손에는 와인잔을, 또 다른 손에는 검을 들고 서 있는데 친구와 손님은 따뜻하게 맞이하되 적에게는 용맹하게 맞서라는 뜻이란다. და რაღაცა ენერგეტიკაც აქ ძალიან დადებითი. აი რაოდენ გასა მიუხედავად იმისა რომ აქ ახალი რაღაცეები აშენდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რაღაცა ეს ენერგეტიკა აქ. 숱한 외침 속에서도 외지인에게는 따뜻함을 잊지 않는 사람들. 오랜 침략에 대비해야 했던 역사가 얼마나 고단했는지 느껴지는 것 같다. 이번에는 조지아 북서쪽 산악지대 메스티아로 향해 본다. თბილისიდან მესტიამდე დაახლოებით საჭირო არის 7 საათი.
코카서스 산맥 남쪽에 자리한 조지아는 작은 스위스라고 불릴 만큼 그림 같은 풍경을 자랑하는데 그중 메스티아는 조지아 북서부 스바네티 지역에 위치한 작은 산골 마을이다. 총 인구 3,000명에 불과한 작은 마을이지만 때묻지 않은 자연을 그대로 느낄 수 있어 많은 사람들이 트레킹을 위해 이곳을 찾는단다. 메스티아 지역을 둘러보다 신기한 것을 발견했다. 집집마다 우뚝 솟은 굴뚝이 있는데 이게 바로 스반타워, 현지어로 코시키다. 스바네티 지역의 탑이라고 해서 스반타워로 불리는 코시키는 주택과 함께 쌓아 올린 망루다. 보통 4, 5층 높이로 외세의 침입에 방어하기 위해 만들어진 스바네티 지역의 전형적인 건축물이다. 주거 공간으로 들어가 보니 구조가 독특하다. 1층은 가축을 키우는 공간으로 사람이 쉴 수 있는 의자도 있는데 우리네 거실과 크게 다르지 않은 모습이다. ახლა პირველ რიგში წარმოვიდგინოთ ეს საკარცხული არა, ეს არის ერთგვარი დივანი ლრგიმს ეძახიან სვანურად, ხოლო იქით ხედავთ საკარცხულს, მახვილის სკამს, რომელიც იყო სახლის უხუცესი. 오랜 외세의 침입을 견디기 위해 독특한 생활 방식을 선택해야 했던 사람들. მონადირისა და მეუმრის საცხოვრებელ სახლს. როგორც ხედავთ, ტიპიურად სვანებზე იძახიან, რომ არ მიდიოდნენ ზღვაზე, არ ქონდათ და ისე ქვია მისადგომი, მაგრამ ზღვებზე პირველი მეკობრეები გასვან ოდითგან ყოფილან სვანები საქართველოში. კოშკის ფუნქცია იყო ძირითადად პირველ რიგში მტრის განშემოს თავშესაფრის საშუალება იყო, ძირითადი ეს ქონდა კოშკის დანიშნულებას. 고립되기 쉬운 환경과 독특한 생활 방식이 자급자족에 능하고 침입에 강한 용사를 키워냈다. 위층으로 올라가 보기로 했다. 과거에는 계단 대신 줄을 이용해 오르내렸다는데 올라갈수록 공간이 점점 좁아지는 구조다. 꼭대기층엔 사방을 내려다볼 수 있는 창문을 내 이곳에서 화살과 뜨거운 물을 부어 적을 막아냈다고 한다. 고단함과 위태로움 속에 의연하게 버텨낸 세월. 거대한 자연을 울타리 삼아 치열하게 지켜낸 평화가 마을에 내려앉았다. და რასაც ველოდით, ის დაგხვდა ზუსტად. ძველი კულტურა, გადმოსცემს ძველ კულტურას ჩვენს. ნაჩვენებია, კარგადაა ასახული, თუ დააკვირდები, როგორ იბრძოდნენ. 러시아와 조지아 사이에서 묵묵히 경계를 지켜내는 코카서스 산맥. 끊임없는 침략 속에서도 흔들림 없었던 조지아 사람들은 코카서스 산맥을 닮아 역사의 뿌리를 깊게 내리고 있다. 차창 밖으로 흘러가는 풍경을 감상하다 보면 카즈베크 산으로 유명한 스테판츠민다에 도달한다. 그리스 로마 신화에서 프로메테우스가 불을 훔쳐 인간에게 준 죄로 벌을 받던 곳으로 알려진 카즈베크 산. 신비로운 분위기가 감돈다. 이곳에서 꼭 올라야 할 곳. 바로 해발 2170m 언덕에 있는 게르게티 삼위일체 교회다. 이곳은 조지아인들이 성스럽게 여기는 곳으로
세계에서 아름다운 교회 중 하나로 꼽히기도 한다. 안에는 교회의 성물과 벽화들이 그대로 보존돼 있다. 이곳은 전쟁이 일어났을 때 조지아 정교의 성물을 보관하던 곳으로 조지아인들에게는 최후의 보루나 마찬가지였던 셈. 이곳을 빼앗기면 조지아의 마지막 자존심까지 빼앗기는 것과 다르지 않았던 것이다. შემოსევები როდესაც იყო საქართველოში, იქ ინახებოდა წმინდა ნინოს ჯვარი. ერთ-ერთი ქრისტიანული საქართველოსთვის ერთ-ერთი სიწმინდე არის წმინდა ნინოს ჯვარი, რომელიც ღვთისმშობელმა მარიამმა გადასცა. 수많은 전쟁에도 짓밟혀 본 적 없는 그들의 자존심. 구름이 교회를 감싸듯 신도 어쩌면 그 자존심을 지켜주고 싶었는지도 모른다. 조지아인들의 또 다른 자존심을 만나러 이동해 본다. 코카서스 대산맥이 차가운 부풍을 막아주고 흑해에선 따뜻한 바람이 불어와 포도 재배에 아주 좋은 환경을 만들어주는데 조지아에서 재배되는 포도만 500여 종에 달한다고 한다. Hello. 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 ეს რა აი რამტევენები ეს ხავს დალოცულ სამახ აი დედაედა 조지아 와인을 다채롭게 하는 건 다양한 포도 품종에 있다. ეს არის ძირითადი აი კახეთში კაციტელი არის ძირითადი ვაზი 지역마다 고유의 포도 품종을 재배해 원산지를 보호하고 다양한 와인의 맛을 지키기 위해 노력하고 있다고 한다. 이게 긴다 게모팀에 가기 신기야 가이게 다 긴다입니다 아이 로차 크리퍼 우르젠스케티노 소련 치하에 있던 70년 동안 와인 산업이 쇠퇴하자 조지아인들은 1991년 독립과 동시에 와인의 품질을 살리기 위해 노력했다. 와인 역시 목숨처럼 지켜야 했던 자존심이었다. და კახეთში საერთოდ ესე არის. კახეთში ჯერ ერთ საქართველოში და კახეთში რთველი არის ერთ-ერთი გამორჩეული როცა რთველი არის, ახლა ცოტა ესეთი ძიმე პერიოდი არის, როცა რთველი არის, კახეთში არის ყველგან кейფი. შეიძლება არ გაიგონო ხმა მანამდე. გაისად რთველში გეპატიჟები სექტემბრის ბოლოს 열정과 뚝심으로 지켜낸 전통이 더욱 무르익어 가고 있다. 포도 농장주 다니엘 씨가 추천해준 크베브리 항아리 작업장을 찾았는데 그곳에서 마침 장인을 만날 수 있었다. მობზანეთ. ბატონო, მობზანეთ. კეთილი თქვენი მობზანება ჩემს სახელოსნოში. მობზანეთ. ეს არის გუნიშოჭე. ამ ფორმის ქვევრი შეიძლება იყოს 100 წლიანი, შეიძლება იყოს 200 წლიანი, შეიძლება იყოს 2 ტონიანი, შეიძლება იყოს 3 ტონიანი, რომელიც გამოიყენება ღვინის მოსამზადებლად შესანახად. 조지아의 와인 생산은 작은 구덩이 속 야생 포도 주스가 교내 와인으로 바뀐 것을 발견하면서부터라고 하는데 이 발견에서 착안한 것이 바로 크베브리 항아리다. ეს არის ქორის დამუშავების ბოლო კატეგორია, რომელიც შეგვიძლია ჩავსვათ მიზანშია ჩავასვათ ღვინო. 완성된 크베브리는 밀랍과 송진을 칠해 잘 말리는 게 중요하다. ღვინოს არ უყვარს სწრაფი გაცივება, გაგრილება. ეს იცავს გარესამყაროსგან, იცავს ფესვებისგან, იცავს მიწისძვრისგან, მეტი მყარია და აგრეთვე არეგულირებს ტემპერატურას. მოგზავნით? უა
비가 내려 작업을 쉬어가는 날이지만 작업장 한쪽에 있는 크베브리 항아리를 보여주겠단다. ბავშვი არის რა უნდა გავიყო თვალთა ზომით და აი ესე გავუკეთეთ როგორ ესე ვგათითის თვალთა ზომით რაიმე საზომი არ არსებობს რომ ზამთრის შეამოწმო რაიმე დანადგარი ამისთან არ არსებობს ხელოსნის გამოცდილებიდან გამომდინარე 크베브리는 전 과정이 수작업으로 진행되다 보니 큰 항아리의 경우는 몇 달이 소요되기도 한다. გამოიყენება მხოლოდ თიხა ქვრის შენების დროს გამოიყენება იარაღად გონგი და 장인의 경력만큼이나 세월을 함께한 도구들. ჩემი წინაპრები ყველა იყვნენ მეთუნეები ბაბუა მამა ძმები ბიძაშვილები ეს არის ოჯახის ტრადიცია და მთელი სიოზის მანძილზე თვითონ მე ვეწევი ამ თიხის დამზადებას 8 წლის ვიყავი პირველად 한 길만 걸어온 지 70여 년. 세월은 변해도 변하지 않는 가치를 담아내는 사람들. 그 노력 안에서 사람도 와인도 점점 더 깊어져 간다. ეს არის ქვევრი ამ ფორმის არის ყველა ნებისმიერი ქვევრი შენების პრინციპი ერთია დიდი ქვევრი ეს არის პატარა ქვევრი მინიატურული ქვევრი ბატონო სულ ეხლა მოდი წავიდეთ და მოვზაინეთ ჩემთან ოჯახში და ვისადილოთ ხა მოვზაინეთ ბატონო დავზანდით 그렇게 15분 정도 언덕길을 달려 장인이 초대해준 집에 도착했다. მოვზაინეთ აჰა ვა მას ჩემ ბაბუაძაშვილებს არ უცხოვრია ეს ყველაფერი 40 წლის წინათ გადმოვედი აქ მაგრამ თიდან ჩამოვედი საცხოვრებლად და ასე თეთიანია მაგრამ შედარებით უფრო ახლოს ვარ გზასთან და 소박한 그의 정원에는 직접 심어서 키운 포도가 맛있게 익어가고 있다. 예고도 없이 불쑥 찾아온 날을 따뜻하게 맞아주는 가족들. 부지런히 부엌으로 향하더니 방금 짠 신선한 우유를 불 위에 올려 끓인다. 조지아 전통 치즈를 만들 거란다. ეს არის სამკვეთლო. რძე რამაც უნდა შეაყენოს. 우유가 따뜻하게 데워질 때쯤 갑자기 손을 씻더니 ახლა მოვიყუნოთ ყველი. 뜨거워진 우유를 맨손으로 젓기 시작한다. დაურევ ხელსაყრელობას გაიხსნება ასე. და მერე როცა შეთბება, თვითონ ჩაждდება, ურევ ასე ხეს ჩვეულებრივად და ატრიალებ შეაწყდა და გამოვა ყველი. იმერული ყველი. 물기를 뺀 후 모양을 잡아 굳히면 조지아의 전통 치즈가 완성된다. 이메롤리 치즈는 부드럽게 부서지는 형태로 빵을 만들 때 꼭 필요한 재료다. ეს არის იმერული ხაჭაპური. ყოველთვის ვაკეთებ ჩემი შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის, სტუმრებისთვის და ყველა კაი ხალხისთვის რა. 하차푸리 빵 역시 납작하게 눌러주는 게 중요한데 이제 굽는 일만 남았다. 그 사이 남편은 본인이 직접 담근 백포도주를 준비한다.
სიზღიზღი თეთრი. 드디어 하차풀이 빵이 완성됐다. 진하게 풍기는 고소한 치즈의 향이 코끝을 기분 좋게 감싼다. 소박하지만 정성과 수고가 듬뿍 들어간 부부의 식탁이 완성됐다. სულის მოსლა ღვთისწყალობაა და ღვთისწყალობით სტუმარი ქართველ კაცს აელევა და ჩვენ ქართველებს კიდე ღვთისწყალობით სტუმარი არ გვეძლება. მით მეტი ბარაქიანი ოჯახია. 서로를 향한 축복을 아낌없이 담아 가보가죠. შვენიერი ღვინოა. ეს არის იმერული ხაჭაპური. 달콤한 와인에 쫄깃하고 짭조름한 하차풀이가 더해지니 그 맛이 일품이다. მე ძალიან მომწონს სხვისი არ ვიცი. 짧은 시간 나눈 정이지만 몸과 마음이 든든해지는 기분이다. 우프리스치케로 향한다. 목적지까지는 끝없는 길과 많은 계단을 통과해야 하는데 알고 보면 이 길들이 적으로부터 보호하는 역할을 했다고 한다. 기원전 1000년경 지어졌다는 우프리스치케는 조지아에서 가장 오래된 주거지 중 하나다. 한때 핍박을 피해 나온 기독교인들이 암석을 파서 만든 거대 동굴 도시이자 항쟁의 중심지이기도 했다. ქურუმი უმაღლესი მღვდელმთავარი აქ მოდიოდნენ წარმართი ქართველები და როგორც გითხარით აი ამ სამხრეთ ორმოში ხდებოდა ხარების დაკლა. ანუ 와인 저장소와 약국 등 모든 게 완벽하게 갖춰졌던 도시는 한때 2만여 명이 거주했을 정도로 그 규모가 대단했는데 1204년 몽골의 침입으로 큰 피해를 입은 후 현재는 원래 모습의 절반도 채 남지 않았다고 한다. ეს არის თეატრონი, რომაულ სტილში გამოკვეთილი თეატრი. აი შიგნით იყო კულისები. აი ეს იყო კულისები, ასე ვთქვათ, მსახიობთათვის. ეს იყო ეს ჩამონგრეული კლდექვა, ანუ ქვაქვიშა. ეს იყო დასაჯდომი ადგილი აუდიტორიისათვის, ანუ მაყურებელთათვის. შემდეგ აი ეს ჭერი. აი ეს ჭერი ითვლება ყველაზე ძვირფასად. ამას ქვია ასევე კარაკალას ჭერი, ასე ვთქვათ. კარაკალა იყო რომის იმპერატორი და მისი სახელობის არქიტექტურული ქმნილება ჭერი გვაქვს ჩვენ ამ თეატრონთან. 11세기 실크로드 교역 당시 유럽과 아시아를 연결하는 주요 지점으로 조지아의 황금 시대를 열었던 이곳. 너른 평야에 우뚝 솟은 암석 도시는 천혜의 요새이자 자랑이었다. 하지만 외세의 침입으로 동굴은 피난처로 바뀌었고 굽이굽이 이어진 비밀 통로를 위해 일일이 맨손으로 만든 굴만 1000개가 넘는다고 하니 놀라울 따름이다. 마지막으로 동굴 도시에서 조지아인들이 가장 좋아하는 장소를 둘러본다. არაბეთისაგან აი ამ დარბაზში საქართველოს მომავალი გამაერთიანებელი მეფე ბაგრატ მესამე ორმა ქართველმა ასე ვთქვათ დიდებულმა ანუ
숱한 고난에도 흔들림 없었던 조지아인들의 마음을 느껴본다. It's fantastic. It's very impressive. I always also feel impressed by the civilization which was created here so many years ago. So. 인생은 지킬 것이 있느냐 없느냐로 나뉜다. 지켜내야 할 것이 있었던 조지아인들의 걸음은 결코 흔들림이 없었다. 그렇게 지켜낸 희망이 오늘도 찬란하게 빛난다.